საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე და საპატრიარქოს დელეგაცია მოსკოვისა და სრულიად რუსეთის პატრიარქ კირილის 70 წლის იუბილეზე მოსკოვში იმყოფებოდა. უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე რუსეთის პატრიარქს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის სახელით მიესალმა და იუბილე მიულოცა. შეხვედრა მოსკოვში რუსეთის პატრიარქის რეზიდენციაში შედგა. ჩვენ ვჭირდებით ერთმანეთს და ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ. განაცხადა ილია მეორემ და საქართველოსა და რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესიების მნიშვნელობაზე ისაუბრა ორი ქვეყნის ურთიერთობებში. ჩვენი ეკლესიები იძლევიან მაგალითს პოლიტიკური მოღვაწეებისთვის. ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობა უკეთესი უნდა იყოს, ვიდრე ახლაა და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ამ ორი ქვეყნის პოლიტიკურ მოღვაწეებს შორის ურთიერთობა გაუმჯობესდეს. ფიქრობ, რომ ეს გამოგვივა. საქართველოს პატრიარქმა რუსეთის პატრიარქს წმინდა სამების ხატი უსახსოვრა. ილია მეორე მოსკოვში აქცენტი ოკუპირებული აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის პრობლემებზეც გააკეთა. თითქმის 40 წლიანმა ჩემმა მოკრძალებულმა პატრიარქალურმა მსახურებამ დამანახა, რომ კარგ შედეგებს ვიღებთ, თუ გვაქვს ერთმანეთის მოსმენისა და სხვათა აზრის გაზიარების უნარი. ამიტომაც კიდევ ერთხელ მინდა თქვენს წინაშე დავაყენო პრობლემა ცხინვალის და ცხუმ აფხაზეთის ეპარქიისა. როგორც იცით, 11 წლის განმავლობაში მე ვიყავი ეპისკოპოსი და მიტროპოლიტი ცხუმ აფხაზეთის და იქ კონფლიქტი არასოდეს ყოფილა. ჩვენთან ასევე მუდამ მშვიდობიანად ცხოვრობდნენ ოსები. ჩვენ ვაფასებთ რუსეთის ეკლესიის პოზიციას, რომელმაც არაერთხელ განაცხადა, რომ აღიარებს ამ რეგიონში საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის იურისდიქციას. იგივე მტკიცედ ითქვა 19 ნოემბერს ჩვენს შეხვედრაზეც. რუსეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობების დარეგულირება ორივე ქვეყნისათვის ფრიად მნიშვნელოვანია. ჩვენ ვჭირდებით ერთმანეთს. ვფიქრობ, საქართველო უნდა იყოს აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის მშვიდობიანი თანამშრომლობის ადგილი, ადგილი კეთილმეზობლობისა. დაპირისპირება კი ძალიან საშიშია და შეიძლება გლობალურ კონფლიქტში გადაიზარდოს. მართალია, ჩვენ არა ვართ პოლიტიკოსები და არ ძალგვით სამ სფეროში სერიოზული ნაბიჯების გადადგმა, მაგრამ ღვთისშეწევნით პროცესებზე გავლენის მოხდენა მეტნაკლებად შესაძლებელია. თქვენ ჯერ კიდევ 23 წლის ახალგაზრდა თავი მიუძღვნით ღმერთს და მას შემდეგ თქვენი მთელი ცხოვრება ეს არის მსახურება მოყვასისათვის. თქვენი გზა არასოდეს ყოფილა იოლი, მაგრამ ახლა თქვენი ჯვარი უფრო მძიმეა და საპასუხისმგებლო, თუმცა ამასთან ერთად დიდად საპატიოც. გეწეოდეთ უფალი თქვენს მაღალ მსახურებაში და როდესაც გადახედავთ თქვენს განვლილ გზას, შეგეძლოთ თქვათ: ტვირთი ღვთისა სუბუქარს და უღელი მისი ტკბილ. გისურვებთ ჯანმრთელობას, რათა კვლავაც დაუღალავად იმსახუროთ რუსეთის ეკლესიისა და სრულიად მართლმადიდებლობის საკეთილდღეოდ. თავის მხრივ რუსეთის პატრიარქმა საქართველოს პატრიარქის ვიზიტის უდიდეს მნიშვნელობაზე ისაუბრა და ხაზი გაუსვა რუსეთისა და საქართველოს ეკლესიების როლს რუს და ქართველ ხალხებს შორის კარგი ურთიერთობების შენარჩუნების საკითხში. რუსეთის ეკლესიის წინამძღოლმა რუსული და ქართული ადგილობრივი ეკლესიების ურთიერთობების გაღმოების აუცილებლობაც აღნიშნა. პატრიარქმა კირილმა ილია მეორეს და დელეგაციის წევრებს მადლობა გადაუხადა ვიზიტისთვის. По возрасту он среди всех представителей. თქვენ პრეზიდენტებით ყველაზე ასაკოვანი ყველა სხვა ადგილობრივი ეკლესიის წინამძღოლთა შორის და თქვენი ცხოვრებაც მჭიდროდ არის დაკავშირებული რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესიის ცხოვრებასთან. ჩემი ბიოგრაფია გადახლართულია თქვენ ბიოგრაფიასთან. ჩვენ ბევრი მოვლენის მონაწილეები ვიყავით, როგორც სასიხარულო, ისე სამწუხარო, რომლებიც მოხდა მართლმადიდებელი ადამიანების ცხოვრებაში, რომლებიც მაშინ საბჭოთა კავშირში ცხოვრობდნენ. ჩვენ შორის ურთიერთობა ყოველთვის იყო კეთილი, სანდო და ღია. ფიქრობ, ამან დიდი გავლენა მოახდინა იმაზეც, რომ ჩვენ ეკლესიებს შორის კარგი ურთიერთობებია. ეკლესიებს შორის ურთიერთობა, ის არის ურთიერთობა ადამიანებს შორის გულების დონეზე. თუ კი პოლიტიკოსები და დიპლომატები, როგორც წესი, ცნობიერების დონეზე მუშაობენ, ბიზნესმენები კი საფულისა და კუჭის დონეზე, ეკლესიები ადამიანთა გულების დონეზე ურთიერთობენ. ადამიანთა გულების ამ კავშირის გარეშე ვერ იქნება კარგი ურთიერთობა ქვეყნებსა და ხალხს შორის. სწორედ ამიტომ უდიდეს მნიშვნელობას მანიჭებ თქვენ ვიზიტსა და რუსეთისა და საქართველოს ეკლესიების როლს ჩვენ ხალხს შორის კარგი ურთიერთობა ის შენარჩუნების საკითხში. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ მოსკოვში 23 ნოემბერს გიორგობის დღესასწაულზე ქართულ ეკლესიაში შეკრებილებს გიორგობის დღესასწაული მიულოცა, ბრევლი დალოცა და მათ ქადაგებით მიმართა. ჩვიდობა ყოველთა.